Testire ba milis. Rato una wikidut, și ai mili. Oh. Online cu la pere. Angel batonebo. Rato una wikidut mili, Cristian. Rosa și kitwa ismis. Oh, pensuauți. Online. Eu vreau sport, sto. Max, terminologie pe online. Wa kvetebi, kho? Ara pere ar xteba. Khelit wasorebt. Da wagzelbit mushaobas. Wa kvetebi, kho? Arsad gadatexeli ara, da vers ikneba. Ай магитоматса самшиани мили аусилбрат уна გამოიქენოთ კომუნიკაციებს ამასაც ვიხილავთ ხო აი ასეთი მილებით კეთდება არსებული პროცესი მე მგონი ამაზე კაი მტკიცებულება არ არსებობს ხო რა მე მგონი დამეთახმებით აი ხელა წონით ხო როცა ვაკეთებ ტესტირებას და მე როცა ვაყოლებთ ხო აი მას არ ვიტყვი რასაც აყოლებთ ხოლმე და ამ შემთხვევაში მე რიჭეჭება წდება და ასე შემდეგ ხო აი ტესტირება თამამად დევჯერ მიჩვენებია რომ ზემო ნახტუნაო ხოლმე, მაგრამ ამასობაში მე მგონი აი ეს არის თავარი ტესტირება რომ დარწმუნდეთ, იმაში რას იყენებთ, რა მასალას და ეს ზალას მოთხოვნილება არა. არც ივანესი უნდა იყოს, არც პეტრესი, უნდა გამოიყენოთ ის რაც არის საჭირო, რომ იყოთ დაცული, დაზღვეულები. ხო? გავითვალისწინოთ კიდე. არსებული ნიუანსებზე არის დამოკიდებული თქვენი საერთო მერე კომუნიკაციები, არის საერთო კომუნიკაციები, რომელზეც იქნება დაყნობილი არსებული თქვენი ფართი. კიდევ ერთჯერ და ერთჯერ, ხო? აი ესეც სახით ტესტირება.